ჩემი აზრით, ევროკავშირი საქართველოსთვის მნიშვნელოვანია რამდენიმე მიმართულებით. დავიწყებ ეკონომიკის მიმართულებით. ჩვენაირი ქვეყნისთვის, პატარა ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის აუცილებელი არის უცხოური ინვესტიციები იმისთვის, რომ უცებ განვითარდეთ და ჩვენი ეკონომიკა გაიზარდოს, სადაც მნიშვნელოვანი არის, რომელ სამყაროს, რომელ სფეროსთან ასოცირდება ქვეყანა, რამდენად არის დაცული კერძო საკუთრება, რამდენად არის დაცული ადამიანების უფლებები. ის რომ ვიყოთ ევროპული ქვეყანა და ვიყოთ ახლოს ევროპულ დასავლურ სამყაროსთან, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები, ჰქონდეთ ინვესტორებს სურვილი იმისა, რომ საქართველოში ჩადონ მათი ფინანსები, ვიყოთ საუკეთესო ქვეყანა რეგიონში, როდესაც აკეთებენ არჩევანს, ვთქვათ, სხვადასხვა რეგიონში, სად წავიდეს ფინანსები, სად წავიდეს კაპიტალი. ის რომ ქვეყანა იყოს დემოკრატიული, იყოს კერძო საკუთრება დაცული, იყოს ადამიანების უფლებები დაცული, იყოს ბიზნესი თავისუფალი, იყოს სასამართლო. ეს ყველაფერი ძალიან გადამწყვეტ როლს თამაშობს, როდესაც ინვესტორი ირჩევს სად წაიღოს თავისი ფინანსები, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩქარა განვითარდეთ, იმისთვის, რომ ეკონომიკა გვქონდეს მზარდი, უცხოური ინვესტიციები და რისთვისაც აუცილებელი არის ჩვენი ევროპული ოჯახთან სიახლოვე. ევროპული ბაზრების ათვისება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ევროპულ ბაზარზე პროდუქციის შეტანა მოითხოვს რაღაც გარკვეული სტანდარტების შესაბამისობას, უნდა იყოს ხარისხობრივად კარგი და ვთქვათ, ევროპის ბაზარზე ჩვენი პროდუქციის გატანა მაგვცემს შესაძლებლობას, რომ ვაწარმოოთ უკეთესი პროდუქცია, რომელიც დაუშვათ სრულ შემთხვევაში თუ ევროპის ბაზარი მიიღებს ამ პროდუქციას, მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ქვეყანაში შეგვეძლება, რომ გავიტანოთ. ასევე პოლიტიკურად ნაკლებად მერყევი ბაზარი არის, პოლიტიკურად სტაბილური არის და შეგვიძლია, რომ ჩვენი პროდუქცია ავაწარმოოთ, გავყიდოთ, ექსპორტზე გავიტანოთ, ისე, რომ დაუშვათ მწარმოებლებს არ ქონდეთ რაღაცა დიდი რისკები იმისა, რომ რაღაც ვთქვათ პოლიტიკური ვითარების ან რამე სხვა ვითარებიდან გამომდინარე მოუწიოთ რაღაცა რადიკალური ცვლილებები თავის ბიზნესში და რაღაცეების შეცვლა და ახალი გზების მოძებნა, თუ დაიმკვიდრებენ თავის ადგილს ევროპულ ბაზარზე. მნიშვნელოვანი არის განათლების მიმართულებით ის, რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა და არა მარტო ახალგაზრდებმა მიიღონ ევროპული განათლება, მიიღონ გამოცდილება, როგორ იწარმოება უახლესი ტექნოლოგიებით სხვადასხვა პროდუქცია. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ საუკეთესო პრაქტიკები გადმოვიღოთ. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ევროკავშირის ფონდების დაფინანსებას საქართველოში, როგორც მცირე ბიზნესების, ასევე მსხვილი ბიზნესების მხრივ. უამრავი დიდი პროექტები, ვთქვათ, ისეთები, როგორიც არის ინფრასტრუქტურული პროექტები და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ნაწილი არის დაფინანსებული ევროკავშირის მხრივ და ის რო იყოს კარგი ინფრასტრუქტურა, ის რო იყოს ბიზნესისთვის კარგი გარემო, ძალიან ბევრი გრანტი და დაფინანსება მოდის ამ კუთხით ევროკავშირისგან, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის. არის, ვთქვათ, იგივე ძეგლთა დაცვის მხრივ ძალიან ბევრი პროექტები, რაც ჩვენი ქართული ტრადიციების შენახვას ემსახურება, რაც ჩვენი ისტორიული ძეგლების გადარჩენას და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს ამის დაფინანსება ხდება ევროკავშირიდან, რაც ჩვენი იგივე ჩვენი იდენტობისთვის, ჩვენი ეროვნულობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ზოგადად ევროპული ცივილიზაცია ჩვენთვის გაცილებით უფრო ახლოს არის და ზოგადად ცხოვრების დონე რო იყოს უფრო მაღალი, ის რომ უფრო მაღალი მიმღებლობა ქონდეს საზოგადოებას, ქონდეს უფრო კარგი და გამჭვირვალე მართვის სისტემები, ქონდეს სასამართლო, ქონდეს ადამიანების უფლებები დაცული. ამ ყველაფრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ევროპასთან სიახლოვე.